მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატი და დღეს მოგადაგვებ Minecraft Hardcore-ს. მოგზაურობთ ეს თუ უჭირთ და ლაიქეთ და კომენტარად გამოწიათ ჩემი მხრიდან გააქტიურეთ ზარის ხილად ჩემი ვიდეოები არ გამოვყოლოთ. დღეს მეგობრებო, ჩავალთ cave-ში, ამოვიტანთ ბევრ რკინებს, ბევრ საჭირო ნივთს, რომ ავაშენოთ სახლი, რაც დაგვჭირდება. აი იქეთ არის ერთი cave-ი, სადაც ჩავალთ ამ ვიდეოში. აქ მეგობრებო, ასევე რომ შეგახედოთ, აი ეს რაც იყო აქ, რაღაც შენობა ავიღე, რომ სახლს აქ ავაშენებ, გადავწყვიტე რომ სახლი ავაშენო აქ და ვილიჯერების, სადაც ვილიჯერებს გავამრავლებ და სადაც მივცემ ყველაფერს, ანუ რაც მინდა რომ მომცენ იმათმა, რა წოდებასაც მივცემ, ასე დავარქმევ, რომ გადავუცვალო რაღაც ტრეიდები და რაღაც კარგი ენჩანტები და ყველაფერი რომ ავიღო. ხო, ამასობაში დავიძინოთ და გაცემდეს ჩვენი მეექვსე დღეს, ასევე გავაკეთებ ცოტა საჭმელს და ყველაფერს. ასევე დავკრაფტავ რამოდენიმე ჩესტს, რომ ეს ნივთები ინვენტორში რაც მაქვს, გავისუფთავო და ისე ჩავიდე, რომ ამოვიტანო ბევრი საჭირო ნივთი. აქ მეგობრებო, ხეები მოვჭერი ძალიან ბევრი. უი, ერთი ჩესტი მაქვს, მოდი ამას გადავამუშავებ, რომ ეს ხეები იმიტომ მოვჭერი მეგობრებო, რომ სახლი ამეშენებინა, მაგრამ გადავწყვიტე, რომ უფრო ბევრს ვიშოვი და შემდგომში გავაკეთებ ამ ყველაფერს. კარგით, ესე იგი, ჩვენ გვინდა ეს ჩესტები, მოდი 5 სალი დავუკრაფტოთ, რატომაც არა, და დავალაგოთ გარეთ. და ასევე მეგობრებო, 4 რკინა მაქვს და ამ 4 რკინით რაც გამომივა, იმას გავაკეთებ. აქ დავალაგო, კაი, მოდი აქ დავალაგებ, რომ ხელი არ შემიშალოს შემდგომში რა. იქ რო დამელაგებინა, მერე ვეღარ ავიღებდი. კაი, ეს დავალაგოთ, ეს ესე დავდოთ. ჩავალაგოთ აქ ჩვენი ზედმეტი ნივთები, მაგალითად ესენი ჩავალაგოთ, ესენი ჩავალაგოთ, ეს ჩავალაგოთ, ეს ჩავალაგოთ, ასევე ესეც ჩავდოთ, ესეც ჩავდოთ, ესეც, ესეც, მოდი, ესეც, ესეც და ესეც ჩავდოთ, ესეც ჩავდოთ, ესეც ჩავდოთ, ესენიც ჩავალაგოთ, ჩვენი ხეებიც ჩავალაგოთ, კოლდებიც, წერაქვი იყვეს, მოდი ერთი ცალი მაინც ყოველი შემთხვევისთვის. კაი, ეხლა აქ მოვაწესრიგოთ ჩვენი ყველაფერი, რაც დაგჭირდება. ცოტა პურს დავკრაფტავ, რომ წავიღო კეივში, რომ მეყოს რა, ცოტას დავკრაფტავ, მაგალითად 5 ცალი მეყოფა. ესე. და შემდგომ აქ ჩავალაგებ ეხლა მაგ ყველაფერს. აი ეს აქ ჩავდოთ, ეს აქ ჩავდოთ. ესეც აქ ჩავდოთ, ესეც აქ ჩავდოთ. და რა არ დაგჭირდება ეხლა მოვაწესრიგოთ უკვე ინვენტორი. კაი, ეს რკინები ესე დავალაგოთ. ეს ესე დავალაგოთ, ესეც აქ დავდოთ. მოდი რკინებს კი არა, აი ამეებს. ცოტა უდინ, იმას დავკრაფტავ, მოდი. ჯანდაბა ქვია ამას, წერაქვს. რომ მეყოს, მაინც ჯერჯერობით ამეებით ჩავალ და შემდგომში უკვე ვნახოთ რა. ესეთიც აქ ჩავდოთ. ყველად გვექნება. ასევე ესეც აქ ჩავდოთ პრინციპში, ესეც აქ ჩავდოთ. რკინებიც აქ ჩავდოთ. რკინებით უნდა მენახა რა გამომდის, რისი გაკეთება შემიძლია, ესე იგი რა მაკლია. ქუდი და chestplate-ი. არ ამგონია რომ ქუდი გამოდიოდეს, არც გამოდის. კი ბატონო, ერთი ცალი მაკლია. კარგით, არა უშავს, ჩავალაგოთ ეხლა ეს ჩვენი ნივთები. პური უნდა ჩემედო კი არა, რკინა უნდა ჩემელაგებინა აქ. ესეც ესე. მოწესრიგებული ინვენტორით ჩავდივართ ჩემი აზრით. ყველანაირად ჩავდივართ კეივში. აქ მანამდე შევჭამოთ ჩვენი პური, რატომაც არა იყვეს, სამსალ შევინახავ და როგორც ვიცი, არის აი აქეთ. ასე უნდა წავიდეთ და აქ ვიპოვით ჩვენს, ძალიან დიდი კეივი არის რა. შევაწყდი უცბად, ხეებს რო ვჭრიდი და მეთქი დავათვალიერებ, მეთქი გარშემო რა ხდება და აქ დავინახე ესეთი რაღაცა და სადღაც აქ არის ასევე ჩვენი რკინები. ზუსტად ხის ქვეშ არის ჩვენი რკინები. აი ამ ხის გვერდით არის ზუსტად. თუ მოვუვლი ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, აქ არის და ჩავიდეთ. ესენი ავიღოთ, მოდი იქ დავალაგოთ. ესე, ყველათ რომ არ დაგჭირდეს. ხოლო ამებს გადავიტან აქეთ პირიქით. ესე და ჩვენი რკინებთანაც მივედით. აი მეგობრებო, ეს რესურს პარკი თუ რა ჯანდაბაც ქვია, ეს ჩავაგდე, რომ მინდოდა რომ ესეთი ყოფილიყო რა, ჩემთან რკინები, აქ ასევე დასპაუნდა ობობა. ესეც ესე, ორი რკინა ავიღეთ. კაი, ეხლა ჩვენ უნდა გადავიდეთ როგორღაც იქით. ამიტომაც დაგჭირდება ჯერჯერობით. მოდი ამებს დავალაგებ. ეხლა აქ ჩავხტები და ვეცდები რომ გადავიდე აი იქ. რომ აი ისინი ავიყო რა ჯანდაბაც ქვია. სახლი როგორ დამოვიწყდა ხო არ გადაოფ. ქუალი რა. გაიწი. აქ ესე ამოვაშენოთ, ესე და ესე. მშვენიერია. ქუალიც ავიღოთ რატომაც არა, იმედი მაქვს ბოლომათ არის. ანუ თან ესეთი რო არის, ანუ რო არ გამომრჩეს, უფრო კარგია რა. მაინც რო ვიცოდი ახლომახლოს სად რა არის. ანუ უფრო თვალში მოსახვედი არის და არსად არ გამომრჩება. დაგვჭირდება ქუალი რატომაც არა, რომ ეს რკინები გამოვუწვოთ და დავკრაფდოთ ყველანაირი chestplate-ი, რომ უფრო დაცული ვიყვეთ. ესე. მშვენიერია, ესენი დავკრაფდეთ, გადავიდეთ ეხლა მოდი უკვე აი იქით და ნელ-ნელა ჩავიდეთ ქვემოთ და ქვემოთ. კაი, წავედით, იმედია არავინ არაფერს არ მისვლის და არ ჩამაგდებს. ეს 80 ეს 81 ანუ მეთქი ერთ სტაკი cobblestone-ი გამოვიყენოთ და გადავიდეთ უკვე აქეთ. მშვენიერია, ეს რომ არ ჩაგვივარდეს. აი ესე ვიზავ და აქედან უკვე გამოვუთხრი და ავიღებ მორიგ ქოულებს. იმედი მაქვს ორ ცალზე მეტი არის. სამწუხაროდ მარტო ორი ცალი არის. კაი, აი ისინი მეგობრებო არ მინდა. ტყუილად უნდა ავიღო რა. მაგებს მოდი არ ავიღებ. გადავიდეთ აი აქ, ავიღოთ ესეც, რატომაც არა. აი სამწუხაროდ მარტო ერთი ცალი იყო და სად არის კიდევ აი აქეთ არის რკინები, როგორც ვიცი, როგორც მახსოვს. კი ბატონო, აქეთ არის, ორი მახსოვს, ყველაფერი და უქრემოთ რამდენი რკინა არის უბრალოდ ჩასვლის მეშინი ამ. აქ მოდი რომც არ ჩავარდეთ, მაინც ესე გავაკეთოთ და ავიღოთ ჩვენი ქუალი, ჩვენი რკინა, რატომაც არა. ზედმეტი რკინა და ქუალი არასდროს არ არის. აქ ესე ამოვუშენოთ, აქ ესე ვქნათ და აქ ჩავხტეთ და ავიღოთ ჩვენი რკინა. ნელ-ნელა თან, ვახ, მეთქი, აი ობობა კი არა, რა ქვია მას. სახელი როგორ დამოვიდა? ზომბი. წინაზე Brawl Stars-ში დამავიწყდა Power Cube-ები ერთ-ერთმა ადამიანმა დამიწერა და უღრმესი მადლობა მას, რომ ესეთი, ანუ გამახსენა რა ქვია სახელი, რამდენი ხან რაც ვიდეოს ვიღებთ, უკვე 7 წუთი არის და ჩვენ ამ 7 წუთში მოვახერხეთ და რამდენი რამე ვიშოვეთ. 4 ცალი რკინა და 12 ცალი ქუალი. კაი, მოდი ეხლა აქ ქუალი გამომჩენია. ეს ქუალიც ავიღოთ. რატომაც არა. და ვაპირებ, რომ აი აქ ზედაც კრიპერი ამოდის, ხმად ხო არ გადავიდე. მაგას ვაპირებ. კაი, მოიწეთ ცოტა, აბა. როგორც ავხედავ, ისინი ჩემთან მოსვლას არ აპირებენ. აი ეს კვდება მშვენიერია. ეს ძალიან ქვემოთ ჩავიდა და იქიდან ვეღარც ამოვა, ასევე კიდე ერთიც. ეს რაჭკვიანია დო. ჩადი ქვემოთ. ეგ არისო. დიდი ალბათობით ისინი ვეღარ ამოვლენ იქიდან. იმედი მაქვს ვერ ამოვლენ. კაი, მოდი ესე გადავიდეთ ნელ-ნელა. ნახოთ რა ხდება იქით. საიდანაც წეგან გამოვიდნენ ზომბები. იმედი მაქვს. სად იყო ხო არ გადავოფ, როგორ ავწდი თუ ქვემოთ არის? კარგი, როგორც ჩანს ქვემოთ არის. რომ მე კიდე ავწდი. აქ ჩემი საიდანაც ქულები ავიღე. ის არის აქედან რო შევხედო. აი იქ უნდა შევიდე. გასაგებია, ყველაფერი გასაგებია. კაი, წამოსი გადავიდეთ. რატომაც არა. მოდი მაინც ესე ამოვაშენებ, რომ არაფერი არ გამოვიდეს. თავი რო დავიზღვიოთ რა. კრიპერი არის ერთი ცალი. რომელმაც დავინახა, აქ ისე ამოვაშენებ. ხო არ ავიდეთ მეგობრებო და კიდე უფრო გავძლიერდეთ და შემდგომში ჩამოვიდეთ რა. თან ეხლა დაღამდება მალე და არ მინდა რომ მოვკვდე. კაი, ავიდეთ ზემოთ ნელ-ნელა. მშვენიერი, ესე იგი, რამოდენიმე რკინა ამოვიტანე და რამის ჩავარდი. სად გადავრჩი. კაი, ცოტა დაძაბული ვიყავი მეგობრებო, არც ვსაუბრობდი როგორც, ანუ არ ვლაპარაკობდი. ანუ ისე მეც როგორც ვლაპარაკობ ხოლმე ვიდეოებში. დაძაბული ვიყავი, რომ არავის არ მოვეკალი და არც ჩავარდნილიყავი სადმე. გადავრჩით, ამოვედით, აქ სადღაც ვიცი რომ აქვთ ქობლს, რა ჟენდება ქვია, ქობლსტოუნი მეთქი. რა ქვია ამას? სახელი როგორ დამოვიწყდა ეხლავე ფურნეისი. ეხლა გავიხსენე, მშვენიერია მისი სახელი. კაი, ორი ცალი დავაკრაფტობთ, პრობლემა არ არის. უფრო მალე გამოვწვათ ჩვენ სრკინებს. აუ, სად დავდე ხო არა დავ. იქ დაულოგოთ რა. ჩვენ ჩესტებს და ჩვენ ყველაფერს. რატომაც არ, აი აქ დავალაგოთ. ერთი აქ დავდოთ, უფრო მალე რო გამოიწვას და მეორე დავდოთ აი ეს. მშვენიერია. ესე იგი, chestplate-ს კი არა, ქუდს გავიკეთებთ რა. Helmet-ს გავიკეთებთ, რატომაც არა, მე მგონი სწორად ვთქვი მისი სახელი. მანამდე დავიძინოთ თუ გეძინება. და ამ ვიდეოში კიდევ ეს გაკეთება შეიძლება. კაი, ესე იგი. რატო არ მაჩვენებს? აი ესე ჯობია. რას დავკრაფტავთ? ამას დავკრაფტავთ. მშვენიერი და ამისთვის დაგვრჩება რამოდენიმე კიდე საშოვი. ჯერჯერობით არ გვეძინება, ამიტომაც გავიდეთ და ის ჩვენი 5 ცალი რკინა თუ რამდენიც იყო აღარ მახსოვს. ავიღოთ. კი ბატონო. 4 ცალი ამომიტანია, მეტი ვერა, მაგრამ აქაც მაქვს რკინები, გადავიტანოთ ესეც და გავაკეთოთ უკვე ჩვენი რაც მოგვდა. Chestplate ხო არ გავაკეთე მეგობრებო, chestplate ჯობია მე მგონი, იმიტომ რომ ამას უფრო ბევრი რკინა უნდა, ვიდრე ჩვენს helmets რა, იმას უფრო მალე გავაკეთებთ, აქ დავიძინოთ კიდევ ერთხელ და ნახოთ, ეხლა ვფიქრობ ჩავიდე თუ არა ისევ სადმე. კაი, მოდი მეგობრებო, მაინც სიფრთხილეს თავი არ სტკივა. თავი არ ავეტკიოთ ყველად და სადმე გავაკეთოთ ჩვენ თვითონვე ჩასასვლელი რა. მაინც რო უსაფრთხოდ ვიყვეთ. მე მგონი ეგრე ჯობია ჩემი აზრით. ეგრე ჯობია. უფრო თავს დასვლად ვიგრძნობ, ჩემ თვითონ ჩასასვლელი გავაკეთო რა. ესეც გადავიტანოთ და მოდი ესენიც გადავიტანოთ პრინციპში. სადაც გავაკეთოთ ჩვენ ახლა კეივში ჩასასვლელი. კეივში ჩასასვლელი ჩვენ გავაკეთოთ. მოდი სადმე აქეთ. აი მაგალითად სად? აჰა. კაი. ახლა მოვიფიქროთ ჩვენ სად გავაკეთოთ. თქვენ მეგობრებო ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. ერთი ადგილი კი მაქვს მეგობრებო. მოდი აქ რო ჩვენ ახლა გავაკეთოთ კეივში ჩასასვლელი. აქეთ ხო არ გავაკეთო სადმე საერთოდ. მოიცადეთ აბა აქ შემახედეთ. აქ გავაკეთებ მეგობრებო კეივში ჩასასვლელს, ანუ აი აქეთ გავაკეთებ კეივში ჩასასვლელს. ტყუილად. რომ ბევრი არ ვიწალო რა და წყლამდე იმედი მაქვს ჩავალ რა. ქვემოთ ჩავალ. რამოდენიმე სიმაღლეზე გავაკეთებ, ეხლა რომელ სიმაღლეზე ვარ? ნახო, აქ ხო ვარ 60-ზე. არა, აქედან რომ გავაკეთო, აი. 63-ზე ხო ვარ და ნელ-ნელა რომ ჩავიდე ქვემოთ რა. მოდი 50-მდე ჩავიდეთ. თან იმედი მაქვს რამეც შეგხვდება. 50-მდე ჩავალ ამ ეპიზოდში. მე რა კარებს მოვიტან და კარებს ჩავსვავ. რომ ზომბები და რაღაც ეგეთები არ ამოვიდეს. ასევე აქ დაგჭირდება მეგობრებო ჩვენი ინვენტორში მაქვს ეს, მოდი გადავიტანოთ იქით, რა თუ ხელი არ შეგვიშალოს და ამას რა ქვია დამოვიწყო სახელი თორჩი. რაც გადაჟალაბაც ქვია რა, რაც არის. 50 სიმაღლემდე ჩავიდეთ. თუ მოდი სანამ ეს წერა ქვია სანამ გაკაჩავს, იქამდე ჩავალ რა. მშვენიერია, ანუ სამჯერ ხო დავიწყე, მესამედ დავიწყე ახლა ჰარდკორის თამაში და წინა ორში ამამდე არ მივსვლა რა ამ დრომდე. ეხლა როგორც ვარ განვითარებული, იმიტომ რომ არც არმორი მქონდა და არც არაფერი. ერთადერთი თავი მაკლია და იმასაც გავაკეთებ, რა პრობლემა არ არის თუ არა და შემდეგ ეპიზოდში გავრიწყავ და ჩავალ იქ. რა. მეგობრებო, ეხლა ალბათ ბევრი ამბობთ, რომ რატო არ აფუჭებ რკინის, რა ქვია ამას? წერექს. ანუ იმიტომ არ ვაყუჩებ მეგობრებო, რომ დაიმონდები რო ვიპოვო. ხო უნდა იმას აქვს, რა ქვია, ავიღო რამით რა და ჯერჯერობით მაგდენი რკინებიც არ მაქვს. რომ დავკრაფტო, ბევრი დავკრაფტო და ეგრე გავაკეთო რა, ვინახავ ერთ ცალს რომ დაიმონდებს რო ვიპოვი, ავიღო და მერე უკვე ამ რკინის წერექს გავაფუჭებ რა, რატომაც არა. ასევე ჩვენ მეგობრებო, 7 არ ვიცი მეყოფა თუ არა. უკვე შეგვიძლია რომ ნეზერშიც გადავიდეთ. აქ მოდი, აქ დავდგავ ჩვენ ტოლჩს რა. რატომაც არა. აქ კიბეების ჩალაგება მიყურება მეზარება, ამიტომაც კიბეებს არ ჩავალაგებ. და მოდი პრინციპში ერთი ცალიც აქ დავდოთ რა, 50 სიმაღლეზე ვართ და დავდოთ ერთი ცალი აქ. მოდი ეს წერაქვი და ეს წერაქვი სადამაც გაკაჩავს, იქამდე გავაკეთოთ რა, ერთი 25 წუთიანი ვიდეო გამოვა, მაგრამ არა უშავს. იმედი მაქვს მოგეწონებათ და მეგობრებო ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარისლაკის გაკვირვა არ დაგავიწყდეთ. რათა ჩემი ვიდეოები არ გამოდოო და მალე ავიდეთ +350 50 ავიდეთ უკვე ძალიან დიდი ხანია. 500 გამომწერზე რომ ავიდეთ რა, 550 გამომწერს გადავსვლით უკვე, რაც ძალიან კარგია. შემდეგ გაჩერება ჩვენი არის უკვე 500 გამომწერი და ამ წელს მინდა ავიდე 1000 გამომწერზე. როგორც შეგებერდით მეგობრებო, 500 გამომწერზე პირველ ლაივს გავუშვებ, ხოლო 1000 გამომწერზე რაც გავაკეთებ, ამას ჯერჯერობით არ გეტყვით. რაღაც გეგმა მაქვს 1000 გამომწერთან ასვლაზე დაკავშირებით. და რაც მალე ავალთ, მით უფრო მალე გავიგებთ რა, რას გავაკეთებ 1000 გამომწერზე ასვლის თანავე. იმედი მაქვს მალე ავალთ რა. ეხლა ამ არ დადეგებზე რო 1000 გამომწერზე ავიდე, აუ რა მაგარი იქნება. თუ არ დადეგებზე ავალ, უფრო კარგი იქნება, უფრო ხარისხიან ვიდეოს შემოგთავაზებ და უფრო საინტერესოს ვიდრე სკოლის პერიოდში რა. კარგი, პრობლემა არ არის, კიდე ჩავიდეთ, ერთი 30-მდე იმედი მაქვს მეყოფა რა, თუ არ და კი მაქვს წამოღებული კიდე რამოდენიმე ერთი ცალი მე მგონი ხო? ორი ცალი მაქვს, მაგრამ ეხლა ეს ორი ცალიც რო გავაფუჭო აქ, მერწმუნეთ ძალიან დიდხნიანი ვიდეო გამოვა, ეხლა დაახლოებით 20 წუთია რაც ვიღებ, ხო? 16 წუთია, ხო არ გადავ. კარგი, მოდი 20 წუთიანი ვიდეო გამოვიდეს, პრობლემა არ არის რომ გამოვიდეს. პრობლემა ამაზე არანაირი არ არის. ცოტა მოვერ დავალაგე წინადადებებში. წინადადება ესეც ვერ დავალაგე, მაგრამ არა უშავს რა. კარგი, ჯერჯერობით ვერც რკინა, ვერც ქვალი და ვერც ვერაფერი ვერ ვიპოვე. ამ წერაქვს რო გავაფუჭებ მეგობრებო, ავალ, რომ დაწინება მოვასრო, რომ ზომბები და რაღაც ეგეთები არ დასპაუნდეს. და თუ 20 წუთიანი ვიდეო არ გამოვიდა, ჩამოვალ და კიდე გავაგზავნებ რა. ანუ ვეცდები რომ ეს სიმაღლე დავამრგვალო რა. აი თუ იქნება მაგალითად 22, 20-მდე რო ჩამოვიდე რა. ან 25-მდე. ანუ დავამრგვალებ ზუსტად 0-ზე. ან რანაირი დამრგვალება გვინდა? კევი ვიპოვე, მშვენიერი კევი ვიპოვე. შვენიერია. რა თქმა უნდა ამ რკინებს ავიღებ, აქ არ დაუტოვებ. კიდე მივალ ახლოს. კაი, ზემოდან რომ არაფერი არ დაგვეცეს. ამოვაში, გადავაშენოთ ესე, თავი დაგვიცვათ რა. თორე ხა მე რო ზემოდან რამე დამეცეს ხო გამოვშტერდები ან კრიპერი და რო ამაფეთქოს. კაი, სად არის? აი ზუსტად ეგ არის. შვენიერა, პლუს ორი ცალი ვიშოვეთ. რაც ძალიან კარგია, იმედი მაქვს ორ ცალზე მეტი არის, მეთქი უნდა მეთქვა. კაი, იმედი მაქვს აქ არ ჩავარტები. ზუსტად ორი ცალი ვიშოვეთ. ზემოდან არაფერი არ დაგვეცემა, კაი. ავიდე და გავაგრძელოთ, მეტი არაფერი საინტერესო არ ხდება. გული ეგრე მიგრძნობს რა. ავიდეთ და გავაგრძელოთ ჩვენი თხრა აი აქედან, ხო? კაი, აქ რო არ ამერიოს მერე. ესე გავაკეთებ. ნელა-ნელა ჩავიდეთ ქვემოთ. მიდი 20 ახ, რამის ჩავარდი, ვაიმე. პანიკაში ჩავარდი ეგრევე. გადავრჩი. მეთქი ჩავარდი და ტოპი ვიქნებოდი. აქ მოდი ავიდე. ავალ, დავიზინებ და ჩამოვალ მეგობრებო და გავაგრძელებ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მომენტთან ვართ რა. არა უშავს ნახევარ საათიანი ვიდეოც რო გამოვიდეს, არანაირი პრობლემა ამაზე არ არის რა. ნახოთ აბა მალე თუ დაღამდება. კაი, მოდი აქ ამოვალ. ამებს რაც მაქვს ინვენტორს კიდე ერთხელ მოვაწესრიგებ და თან იმედი მაქვს დაღამდება რა. ჩავალ და გავაგრძელებ ისევ თხრას. მაინც აქ 5-ია, აქ 6-ია. კაი, მოდი მაინც შუაზე გავყოთ, პრობლემა არ არის, უფრო მალე გამოიწვება ალბათ. კარგია რომ გადავრჩით. აქ თუ რამეს მოვკლავ, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ არ მინდა ეს სამი ცალი პურიც მეყოფა. შვენიერია, მშვენიერი. ესენი გადავიტანოთ, არ მჭირდება. ესეც გადავიტანოთ. კი ბატონო, მშვენიერზე მშვენიერია. ორი ცალი რკინა გვაქვს. რამდენი ცელი მაკლია, მოდი ვცდილოთ გავარკვიოთ ეს ყველაფერი აქ. რამდენი გვაქვს? და რამდენი გვაკლია? სამი ცალი რკინა გამაკლია და chestplate-საც დავკრაფტო და full რკინის ის მექნება რა, არმორი. და აი აქ შევინახოთ, რატომაც არა. კარგია, კარგად მივდივართ ჯერჯერობით, ძალიან კარგად მივდივართ. უცბად დაღამდეს, არ მინდა ეხლა რომ ჩავიდე. ვიცი რომ შუა ღამეს ამოვალ რა. მეგობრებო, მოდი ეხლა მე აქ მაინც არაფერს არ გავაკეთებ, თუ რამე საინტერესოს გავაკეთებ. იქიდან დაგებრუნდებით რა, ეხლა დავაპაუზებ, დაღამდება და დაგებრუნდებით უკვე მოცა გათიანდება რა, თორე ეხლა ეს რო ვიარო დაახლოებით 1 წუთი ამას უნდა რა და არც არაფერი საინტერესო არ მოხდება და გათენებისთანავე დაგიბრუნდებით ეგრევე. დავუბრუნდით მეგობრებო, მალევე გათენდა. გავაგრძელოთ ისევ ჩვენ მაინი. ოღონდ რკინა გვაქვს, შვენიერია. სამი ღა მინდა ხო? და full diamond, ის diamond-ი მეთქი. რკინის chestplate-ი გვექნება. გავაგრძელოთ ჩვენი მაინი. რატომაც არა, მოდი პური მაინც შევჭამოთ. და ერთი ცალი დაგვრჩება, ხო? იმედი მაქვს ეს ერთი ცალი მეყოფა, რომ წამომიღო, კიდე რომ გამეკეთებინა, ცუდი არ იქნებოდა, მაგრამ არა უშავს. გავაგრძელოთ ისევ ჩვენ მაინი, სადაც გავჩერდით. და ეხლა აქ ამოვაშენოთ ესე, რომ არაფერმა არ მოკლას. აქ ერთი ცალი დაგვრჩა, პრობლემა არ არის. ესეც ესე. გავაგრძელოთ ისევ ქვემოთ. ცოტა გაჭედა, მაგრამ არა უშავს. იმედი მაქვს ვიდეოში პრობლემა ამაზე არ იქნება. მშვენივრად მივდივართ ჯერჯერობით. აჰა. არაფერი არ ჩანს. მეტა ქვემოთ რა ხდება. კაი, კაი. არ მინდა ეხლა ნამდვილად აქ სიკვდილი. გავაგრძელოთ ისევ ჩვენ მაინი რა. თორე ან არ მოკვდი და ან არაფერი. მეგობრებო, მალევე დაგიბრუნდებით. დავუბრუნდით მეგობრებო და ასეთ ცოტა ჩამოვთხარე და ასეთ რაღაცას მივაგენი. ქვემოთ რა ხდება შეხედეთ უბრალოდ, მაგრამ ზემოთ უფრო საინტერესო რაღაც ხდება. არის რკინები, საკმარისი რკინები რომ დავიგრაფთო, სულ რო რკინის აბჯარი მქონდეს. ჩვენ როგორღაც უნდა მივიდეთ იქამდე, ხოლო ამისთვის აქ უნდა გადავაშენოთ და იმედი მაქვს აი ეს რაჯან. ოპ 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 ოპ, რა თქმა უნდა პირველ რიგში აქ ჩავალ. ფრთხილად, ოღონდ ძალიან ფრთხილად. ესე ჯობია, დამიჯერეთ ესე ჯობია. იქიდან იმედი მაქვს არავინ არ მოვა. ეს რკინები ავიღოთ. უფ, აქ პრობლემათ არის, ხო არ გადაობ. შვენიერია. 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 რამდენია? შენ გენაცვალე. ესეც ესე 9 ცალი ვიშოვეთ. რა თქმა უნდა, აქ არ გავჩერდები და გავაგრძელებ ფრთხოუწესივრათად ეგ არის. რა თქმა უნდა, ეხლა აი ამ რკინას ერთი ცალი რკინა არც მინდა. იმედი მაქვს ერთ ცალზე მეტი არ არის. აქ გავაგრძელებ გადასვლას და ამ რკინების აღებას. იმედი მაქვს გამომივა. მეგობრებო, მალევე დაგიბრუნდებით. დავბრუნდი მეგობრებო, 4 ცალი რკინა კიდე ზემოდან. 4 კი არა, ბევრი რკინა უფრო. კიდევ კარგი აქ ჩამოვედი და იქ ტყუილად არ ჩავედი, უფრო ცოტა რკინა ჩანდა. რკინები ბლომად გვაქვს უკვე. აი ძალიან კარგია. მომწონს. კაი, ვაგრძელებთ ისევ გადასვლას ფრთხილად, რაც შეიძლება ფრთხილად შევხედოთ. დრო არის რომ ავიღოთ, მაგრამ მანამ ავიღებთ. აქ ისე უნდა გავაკეთო, რომ არც ერთი მინდა რომ ჩამივარდეს ქვემოთ რა. იქ ორი ცალი ყოფილა, მაგრამ არა უშავს. კარგით, ესე ვქნათ. ესე ვქნათ. ორი ბლოკით კიდევ გადავაშენოთ, ქვემოთ რო არ ჩაცვივდეს. ესეც ესე. კარგია. კი ბატონო. წავიდა ღება ერთი. ავიღეთ. იმედი მაქვს ქვემოთ არც ერთი არ ჩავარდა. მშვენიერია. ჰუჰ. ოპ, აქ კარგია ზემოთაც რო გრძელდება რკინები. ეხა იმედი მაქვს აქ არანაირი ზომბი და კრიპერი არ გაჩნდება რა. 23 ცალი. რა კარგია, რა კარგი. კაი. შვენიერია, ჩავკიტოთ ისევ აქ ყველაფერი და გავაგრძელოთ ჩვენი გზა. გადავრჩით. მეგობრებო, მალევე დაგევნოდებით. ვაგრძელებ მეგობრებო, ნელ-ნელა ჩასვლას რა. ეს წინა ქვისადამოც გაქაჩავს, გაქაჩავს. ნელ-ნელა ქვემოთ კი ჩავდივარ, მაგრამ უფრო და უფრო რთულდება საქმე. ესე. გადავრჩით, ცოტა ზემოთ ავიდეთ, მაინც რო არ ჩავარდე. აი ლიჟბი ახლა იქამდე მივიდე და იმ რკინებსაც დიდი ალბათობით ხელს გამოვკრავთ. იქ ვიცი თუ რა ჯანდაბოც ქვია ის არის. აქ კედელი ავაშენოთ ჯობია, მოდი. თავი რო დაცულად ვიგრძნო. ესე მშვენიერია, იმედი მაქვს ეს 25 ცალიც მეყოფა. და ასევე თავზე, მეყო, მშვენიერია, მშვენიერია. კაი, აქ პრობლემა არ არის, გავაგრძელებ ესე ჩასვლას. რა, მეც ვეღარ ჩავდივარ. აქ რესტოუნებია, არ მინდა. გმადლობთ. აქედან ხო არ გავაგრძელო ჩასვლა? მოდი აქედან გავაგრძელებ. აქ დავდოთ, მოდი მაინც ერთი ცალი. და აქედან გავაგრძელებ ჩასვლას ქვემოთ. იმედი მაქვს რკინებს კიდე გამოვკრავთ. 23 ცალი რკინა, მშვენიერზე მშვენიერი. ესე, კარგია, კარგია. ჩავიდეთ ნელ-ნელა. არანაირი პრობლემა ამაზე არ მაქვს. ეს წენა ქვისადამბზის გაქაჩავს მეგობრებო, იქამდე გაქაჩავს. და დამთავრდება ვიდეო 30 წუთიანი ვიდეოზე ცოტა მეტი შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ პრობლემა ამაზე არანაირი არ არის. დღეს რა კარგად გაგვიმართლა. რკინები დაგვრჩება ბლომად. და რა თქმა უნდა ამ რკინებს შევინახავთ. წავიდა. იმედი მაქვს 15 სიმაღლემდე მეყოფა. რკინები. შვენიერია ორი ცალი რკინა. ორზე მეტია ძმაო. თუ ან რამდენით მეტია? რკინის კი არა, ვაიმე რა ამბავია, ხო არ გადაო. შენ ანუ უკვე აღარც რომ მიხარია. ან როგორ არ მიხარია, მაგრამ ეხლა ძალიან კარგია ისეთი რეაქციები აღარ მაქვს, როგორც აქამდე მქონდა, რომ ბევრი რკინებია. ბევრი რკინები ასწორებს, მშვენიერია. კიდევ კარგი აქ ჩამოვედი და იმ ქეივში აღარ ჩავედი და აქ დავიწყე 9. რაც ძალიან კარგია, ძალიან, ძალიან, ძალიან. ეგ არის. კაი. აქ ისე ამოვაშენებ ეხლა აქ. ოპ, რკინა დამრჩა. არ გატყდე? შვენიერია. ესე და ესე. ესე მეთქი. კი ბატონო. მეგობრებო, მალევე დაგიბრუნდებით. დავუბრუნდი მეგობრებო და ესეთი რაღაც გადავწყვეტე, ანუ ვიდეოს დავაპაუზებ ხოლმე, თუ ესეთი რკინა, ოქრო და ეგეთ რაღაცებს ვიპოვი, მაშინ დაუბრუნდები. უფრო საინტერესოც გამოვა და უფრო კარგიც. თუ რამე საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, გადავიღებ, გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას. მაგალითად, ეხლა რკინები ვიპოვე, ძალიან ბევრი, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია. თან პლუს ამას 22-ც მაქვს და ასევე ლაპის ლაზურაც გავაძრეთ. მშვენიერზე მშვენიერი. ლაპის ლაზულა ვიცი რომ ამითაც შემიღია ამის აღება. ესეც ცოტა დაგვრჩება რა, რომ ენჩატის დროს გამოგვადგება. ავიღოთ და ამოვაშენოთ ისევ აქაურობა. გზა რო არ დაგვეკარგოს, აქ ავიდეთ და აქ დავდგათ. ესე მოდი აქ ამოვაშენებ მაინც. ესე და ესე. შვენიერია. მეგობრებო, ეხლა დავაპაუზებ და ჩაგერთობით როცა რამეს ვიპოვე. ცოტა პაუზებით ვინი დავიღე, მაგრამ არა უშავს. პრობლემა არ არის. ეს წერა ქვის სადამაც გაქაჩავს, იქამდე გაქაჩავს, შემდგომ ავალ და თუ რამე საინტერესო ვიპოვე, მაგალითად როგორც არის რკინა, ლაპის ლაზულა, ქოული ან გოლდი, დაგიბრუნდებით ეგრევე. დავაპაუზებ და ვეცდები კიდე რამე ვიპოვო. თან ნელ-ნელა მინუსებისკენაც ჩავალ და დაიმონდებს მივუახლოვდებით. დავუბრუნდი მეგობრებო. ანუ იმიტომ დავუბრუნდი, რომ წერაქვი მოგჩდება, მაინც ვერაფერს ვერ ვიპოვი და აქ ამასობაში ჩამოვედით -6-ზე გადმოვედით. სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ვიპოვე, ვერც რკინა, ვერც გოლდი და ვერც ვერანაირი სხვა რამე. აქ თუ გატყდა პრობლემა არ არის, ამას გამოვასწორებ. და საერთოდ cave-ში გავედი, აღარ გამოვასწორებ. იყოს ესე რა, რაც არის. კაი, ამას მოდი შემდეგ ეპიზოდში გავარკვევთ, უფრო საინტერესო გამოვა. ძალიან გაგვიმართლა. ავედით 41 ცალი რკინა, 36 ლაპისლაზულა, 10 ცალი გოლდი. ამებს რა თქმა უნდა გამოვწვავ, მაგრამ ღამე იქნება დიდი ალბათობით, რაც ყველაზე ცუდი არის, ერთადერთი ეგ არის ახლა მინუსი. და იმედი მაქვს აქ გზაში ზომბები არ დასპაუნდნენ სასვლელში. კი ბატონო, ღამეა. ეხლა მივასწრებ დავიჯერო იქამდე, ჩემს სახლამდე. მეგობრებო, მოდი, დავაპაუზებ და თუ მივასწარი ჩემს სახლამდე მივასწარი. თუ არა და დაგიბრუნდებით, სახლში თუ ავედი, მაშინ დაგიბრუნდებით. რა თორე ვიდეოს რო ვიღებ, მაინც შუმად უნდა ვიყვე და უფრო დავპანიკდები რა. ამიტომაც დავაპაუზებ, ავალ და იქიდან დაგიბრუნდებით. მოვედი მეგობრებო, შემოვედი, ზომბების სკელეტონები იყო, დავიძინე. ეხლა ვუყუროთ როგორ დაიხოცებიან ისინი, შემდგომში გავალ და აი მაგალითად ერთი ზომბი ჩემ ღერებთან კვდება. ამ ყველაფერს გამოვწვავ და ეს გადარჩა ხო არ გადაობ. გადი გარეთ დაიწვი. დაიწვენ ეს ყველაფერი, დაიხოცნონ. კრიპერები დავინახე გარშემო, მე მგონი არავინ არსად კრიპერი არ არის. გავიდეთ, შევამოტოვოთ ეს რაღაცები, ავკრიფოთ, რაც დაყარეს. კრიპერი შემომწმოთ არის თუ არა, სადმე ახლომახლოს, არცად არ არის. ეს მოდი უცბად მივაკლათ ზომბი. ხო არ გადაობ რა ამიკაპოტა, მაგრამ ეს გლიჯე. კარები დავხუროთ რომ მაინც არავინ არ შევიდეს და მეთქი კრიპერი აფეთქ და მივაკლათ ჩვენი ზომბი და გამოვწვათ ჩვენი ეს ყველანაირი ნივთი. გადავანაწილოთ შუაზე როგორც გაიყოფა პრობლემა არა მაქვს. ესე. მოდი მაინც კიდე გადავათვალიეროთ რომ აქ დავურწმუნდეთ რომ კრიპერი კი არა, კრიპერი ხო? ავიღოთ ესეც. არსად კრიპერი არ არის, მშვენიერია, უმშვენიერესი. ამოვიღოთ ჩვენი რკინები. ეს გადავიტანოთ, ესეც გადავიტანოთ, ესეც გადავიტანოთ, ესეც გადავიტანოთ. ესეც გადავიტანოთ. სო, პრინციპში მეტი არაფერს გადატანა არ მინდა. გამოიწვას ახლა ეს ჩვენი რკინები, დავკრაფტოთ ჩვენი მორიგი ქუდი, მორიგი რა, ქუდი დავკრაფტოთ და დაგემშვიდობებით იქიდან უკვე რომ დავუწმუნდეთ რომ თავი დაცვლად გვაქვს. ესე. რკინების მთლიანი აბჯარი გავაკეთეთ. რაც არის ძალიან კარგი, მეგობრებო, დიდხნიანი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ თუ ვინმე ბოლომდე უყურეთ, დამრწმუნდეთ, რომ ესეთი საინტერესო ვიდეო ჯერჯერობით არ გადამიღია, 34 წუთიანი ვიდეო გამოვა დაახლოებით რა. ისინი გამოიწვას იმას ვიდეოს გარეთ ავიღებ, პრობლემა ამაზე არ მაქვს. შემდეგ ეპიზოდში უკვე კი ვეცდები რომ დავიწყო უკვე სახლის აშენება. და ნახოთ შემდეგ ეპიზოდში ან ისევ cave-ში ჩავალ, ან ავაშენებ უკვე სახლს. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეძნებათ ეს თუ ვეჭვით დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოაჭერეთ ჩემ არხს და გააქტიურეთ ზარის ხილაკეთ ჩემი ვიდეოები არ გამოვდოთ, მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.